რამდენიმე დღეს სმენადაქვეითებულ პირებს 112 ახალი მომსახურების სარგებლობის შესაძლებლობა აქვთ. რას გულისხმობს ახალი მომსახურება, რამდენად კომფორტულია ის სმენადაქვეითებულთვის და თუ მოხდა მისი გამოყენება ამ რამდენიმე დღის განმავლობაში. შინაგან საქმეთა სამინისტროს 112 დეპარტამენტის დირექტორი გიორგი ბიჭაშვილი მოვიწვიეთ სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო გიორგი, უღმეს მადლობა პირველ რიგში მოგზანებისთვის და განვიხილოთ ახალი პროექტი. გავაგებინოთ მსმენელთა დამაყურებელთა უმრავლესობას, რას გულისხმობს ახალი ინიციატივა და რას მსახურება. პირველ რიგში მინდა განმარტო თვითონ 112-ის მთლიან საქმიანობის შესახებ. 112 ეს არის გადაუდებელი დახმარების ერთიანი ნომერი, რომელზეც მოქალაქეები რეკავენ მხოლოდ გადაუდებელ შემთხვევაში და აქვე მე მინდა აღნიშნო ის გარემო, თუ რა შემთხვევაში არ უნდა დაირეკოს 112-ზე, როდესაც სხვა გარდა გადაუდებელ დახმარებისა სხვა რაღაც ინფორმაციას ითხოვენ, ესეთ ინფორმაცია არ შეიძლება 112-ზე ირეკავდეს, იმიტომ რომ მე ხელია შეიძლება იმ მოქალაქეებს, რომელსაც რეალურად ჭირდებათ მართლაც გადაუდებელ დახმარება და მხოლოდ როცა გვჭირდება საპატრულო პოლიციის გამოძახება, სახანძრო სამშვილო სამსახურის გამოძახება, სამსახურის გამოძახება, აი ასეთ შემთხვევაში ვირეკავთ მხოლოდ 112-ზე. ბატონ გიორგი, კონკრეტულად ამ პროექტზე რომ მკითხოთ, რამდენად ეფექტური გამოდგა ამ რამდენიმე დღის განმავლობაში ამ შედეგის, თუ შეგვიძლია ვიმსჯელოთ, თუ მოხდა დაკავშირება სმენადაქვეითებულების მხრიდან? დიახ, პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ ზუსტად ამ მიმართულებით, რადგან გვინდოდა რომ 112 ყველასთვის ყოფილიყო ხელმისაწვდომი, ვირეკავთ სხვადასხვა საკომუნიკაციო არხებს, ერთ-ერთი სწორედ ასეთი არხი არის შესაძლო მქონდა პირებისათვის SMS და ვიდეო ზარის სერვისი. რაც შეეხება ეფექტურობის შესახებ, უკვე 3 დღის განმავლობაში დარეგისტრირდა 60-მდე ადამიანი. რაც შეეხება შეტყობინება, ჯერჯერობით არ მიგვიღვია საბედნიეროდ მათგან, რაიმე დახმარების შესახებ, თუმცა გრძელდება ეს რეგისტრაციის მომენტი. ჩვენ უკვე გასვლითი ტურები დავიწყეთ რეგიონებში, სადაც ჩვენი თანამშრომლები აცნობენ მოქალაქეებს და იქ არსებულ საზოგადოებებს, წევრებს, თუ დაუშვათ ვინმე სჭირდება ესეთი დახმარება და რეგისტრაცია მოხდეს მათი. ტრენინგი მიახსოვს შესაძლებლობა პირი რეგისტრაცია მოხდეს ჩვენს ესე რომ ვთქვათ ბაზაში, რომ შემდეგ უკვე სწრაფად დაეხმაროთ თუ რაიმე შეტყობინება. დიახ, ძალიან მოკლედ რომ გითხრათ, თვითონ ფორმა, ანუ ჯერ რეგისტრირდებიან და შემდეგ ანუ თქვენ გაქვთ პირდაპირი კავშირი ამ ადამიანებთან? რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენ ვებგვერდზე დევს არეგისტრაციო ფორმა, ეს არეგისტრაციო ფორმა უნდა მოხდეს შევსებული, უნდა იქნას შევსებული და შემდეგ უკვე, როდესაც მათ დაჭირდებათ რაიმე დახმარება, ისინი გამოგვიგზავნიან შეტყობინებაზე, ჩვენ უკვე გადავცემთ შესაძლებლობა სამსახურებს, როგორც აღნიშნეს, არის საპატრულო პოლიცია, სახანძრო სამშვილო სამსახური, ასევე სასწრაფო სამედიცინო სამსახური. ბატონო გიორგი, აი არამიზნობრივ ზარებს დავიწყეთ თავიდან საუბარი. რამდენად ხშირია ეს არამიზნობრივი ზარები? თუმცა ჩვენ ერთად გადაცემაში გქონდა სასწრაფო სამედიცინო დახმარების დაგვიანებული საუბარი და მაშინაც იყო საუბარი, რომ ასეთი ზარებით ხშირ შემთხვევაში ხდება დაგვიანება, ანუ არამიზნობრივია, აი სხვა არამიზნობრივ ზარებზე რამდენად ხშირია 112-ში? დიახ, პირველ რიგში მოგახსენებთ, რომ 112-ში დღეღამის განმავლობაში შემოდის 25000 ზარზე მეტი, დაახლოებით ესე რომ ვთქვათ, აქედან უფრო მეტის ჭარბობს, რა თქმა უნდა, 13 ხასიათის ზარები. ოპერატორი ჩვენ ცულაში გვყავს დაახლოებით 40-მდე ოპერატორი, საკმაოდ რთული და მინდა აქვე აღნიშნო, რომ ჩვენ საკანონმდებლო ცვლილებების გავატარეთ იმას დაკავშირებით, რომ ცრუ შეტყობინებებზე რო გარკვეული რეაგირება მოხდეს, ასევე ჩვენ მიმართულებით ასევე მუშაობთ, რომ ეს არამიზნობრივი ზარები შემცირდეს და კონკრეტულად მივიღოთ ის შეტყობინებები, რა შეტყობინებს უნდა მოახდინოთ რეაგირება. რაც შეეხება აი ამ პროექტს, რომ დაუბრუნდე, მინდა აქ ასევე განმარტო, რომ გარკვეულწილად ჩვენ პირველ რიგში ვაკეთებთ რეგისტრაციას და მხოლოდ ვიღებთ ამ შესაძლებლობის შესაძლებლობის მქონე პირებისგან შეტყობინებებს და აქაც, რა თქმა უნდა, თუ იქნა რაიმე ესეთი არამიზნობრივი შეტყობინება, და ალბათ განმარტოთ ისიც, რომ ცრუ შეტყობინების შემთხვევაში ეს დაჯდად იქმედება. რა თქმა უნდა, უბრალოდ ამ შემთხვევაში. რამდენად მარტივი აღმოჩნდა ამ ადამიანებისთვის ამ ფორმის გამოყენება? ცით როგორ რაღაცა მარტივი არის, თვითონ სერვისი არის ძალიან მარტივი, იმიტომ რომ პირველ რიგში რეგისტრაციის მოხდენ შემდეგ, როდესაც მოხდება რეგისტრაცია, ძალიან მარტივად შეუძლიათ SMS შეტყობინება გამოაგზონ 112-ზე და ასევე ვიდეო ზარი ინტერნეტის მეშვეობით უკვე მოხდება დაკავშირება 112-ზე. ბატონო გიორგი, აი ზუსტად ძალიან კარგი შეკითხვა არის, ამაზე მინდოდა ახლა მეთქვა, რომ იდეა წამოვიდა ერთობლივად, ჩვენ ქონდა კონსტატაციები როგორც სპენდაქვეითებულ საზოგადოების ესე რომ ვთქვათ წევრებთან, ასევე ჩვენ ქონდა კონსტატაციები
საერთაშორისო ორგანიზაციებთან, სახალხო დამცველის ოფისთან და ამის შემდეგ უკვე ერთობლივად შემუშავდა იდეა, რომ ესეთი სერვისი მათ ძალიან ჭირდებოდათ, ესეთ ადამიანებს, რომელსაც შეზღუდული შესაძლებლობა მქონე გააჩნდათ, მე მეჩნია, რომ გარემო არის შეზღუდული და არა შეზღუდული შესაძლებლობა მქონე ადამიანი არსებობს, ამიტომ ეს გარემო უნდა მოიხსნას, ამ გარემოსთვის გადაიდგა უკვე ნაბიჯი. ჩვენ პიონერები ვართ ამ საკითხში, შემიძლია ვთქვა, რომ ჯერ არც ერთ უწყებას არ აქვს ასეთ სერვისი. ძალიან კარგი იქნება თუ ყველა მოგვაძავს და ესეთ სერვისი გაკეთება და მე დარწმუნებული ვარ, რომ იქნება ამაზეც უკვე მუშაობა და ისინი მუშაობენ კიდეც ასეთ საკითხებზე და ამ მიმართულებით ძალიან ბევრი უნდა ნაბიჯმა გადაიდგას და ძალიან ბევრი საქმე გასაკეთებელია. ფაქტები უცხოელებთან დაკავშირებით არის კიდევ სიახლე, რომელთაც შეუძლიათ ისეთ ადგილებში, სადაც არ იჭერს მობილური ტელეფონი, თქვენ მოგაწყვეტილებით ზუსტად GPS სერვისთან დაკავშირებით ქონდა ამაზე საუბარი. ზუსტად ერთ-ერთი ესეთი ახალი არხი არის ზუსტად GPS სერვისი, როგორც SMS და ვიდეო ზარის სერვისი. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით მადლობა გადაუხადო მხარდაჭერისათვის გაეროს და შვედეთის საერთაშორისო თანამშრომლობისა და განვითარების ფონდს, სიდას, მათი ხელშეწყობით და დაფინანსებით მოხდა ზუსტად აღნიშნული პროექტის, ესე რომ ვთქვათ, გაშვება და მე მინდა ვთქვა, რომ მათი მხარდაჭერის გარეშე პროექტი ასე წარმატებული ნამდვილად არ იქნებოდა. ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა აღნიშნო, რომ ძალიან კარგია, რომ ჯერ არ ყოფილა შეწყობინება და იმედი მაქვს, რომ ძალიან მცირე შეწყობინება შევა. ასტრომეტის დეპარტამენტის დირექტორი გიორგი ბიჭაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. უღმის მადლობა. მადლობა. მადლობა ბატონ გიორგი სტუმრობისთვის. საქმე დილაში გრძელდება.